ხვენ ჩემ ბაგეთაგან გამომავალი და ზრახვანი გულისა ჩემი სანით ნაშებთვისა ჩვენისას. ამენ. გასაგებია. ევანგელის სახარება რომ გავიგეთ, გავიაზროთ. ძალიან საინტერესო პასაჟი არის. ექსკლუზიურობაზე და ინკლუზიურობაზე. ალბათ წარმოგიდგენით იესოს სახე მაშინ, როდესაც მივიდა იოანე და ეწუწუნებოდა იმას, რომ არიან ვიღაცები, ვინც აკეთებენ კეთილ საქმებს იესოს სახე, მაგრამ მათთან არ არის. ეს პასაჟი ხშირად არის ჩვენს ცხოვრებაში, დღევანდელ რეალობაში. პირად მაგალითს ვთქვი, როდესაც ვიზრდებოდი როგორც მართლმადიდებელი და მე როგორც კათოლიკე, ყოველთვის ქონდეს ყოყოჩური გრძნობა, რომ აი ჩემი რელიგიის მიმდევრები არიან მარტო კარგები, დანარჩენები სხვები სატანები მაგები. დღეს ბევრი ცივი რაღაცა ხდება ზუსტად ამ დამოკიდებულების გამო. ნებისმიერი ვინც არ არის ჩვენთან, ჩვენს წინააღმდეგ მდგომია, მაგრამ რეალობა სხვანაირია და ქრისტე სხვას ამბობს. ვინც ჩემი სახელით აკეთებს იკეთეს, ის ჩვენი არის. აქ კითხვა ჩნდება, როგორ გამოვყოთ ესეთი ადამიანებიდან, ბევრია ახსენებს იესოს სახელს, ეს სახელს. მაგრამ როგორ გამოვყოთ ჩვენ ვინ არის კარგი, ვინ არის ცუდი? ის, ვინც ქადაგებს სიყვარულს, ის, ვინც ქადაგებს მშვიდობას, ის, ვინც ქადაგებს მიღებლობას, ის არის ქრისტეს. ის კი, ვინც იყენებს ამბიონს, კათედრას, სიძულვილის გასავრცელებლად, ის არის მგერი, რომელიც დაყვავს თავის სამწუხაროს. სამწუხარო არის დღეს ჩვენი შეკრების მიზეზიც ზუსტად ეს არის. ეს არის, ვიცნობთ, 20 წელს ალბათ. ძალიან პატარები ვიყავით, როდესაც ჩვენი მეგობრის დახმარებით გავიცანეთ ერთმანეთი ბაათა საბელაშვილი, ანუ ციტუქსმენიად. პირველი გეი ორგანიზაციის დამფუძნებელი საქართველოში და მე მაშინ გავიცანე სასტიკად მოჩხუბა კესარია, რომც გაცნობა. არ ასე ვთქვათ, აი მათრია რასაც ყრია. მაგრამ მე როდესაც გამიცდა, ჩამიხუტა გულში და ბოდიში მომიხედა თქვა, რომ არ ვიცოდი. ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება იყოს ეგეთი, ვისაც კესარიასგან მიუღია რაღაცა თრება ან მკაცრი ან მწარე გამოდგა, მაგრამ მე ყოველთვის ვპატიობდი მას ასეთ გამოდგებს, ყოველთვის გაგებით. ოთხს პატიობთ მას, იმიტომ რომ ის, რასაც ტრანსგენდერი ადამიანები გადიან საქართველოში, ის, რაც ჩვენ გეი ადამიანები გავდიოდით საქართველოში, გაკარგინებს იმის საშუალებას, რომ ყველაფერს ადეკვატურად შეხედო, ყველაფერს ადეკვატურად უპასუხო. სიმწარეც და სიტყვით მოდის მაგება. როგორც გეის, იმდენი არ დამჭირდებია ცხოვრებაში დასამკვიდრებლად, როგორც ტრანსგენდერ ადამიანებს ჭირდებათ. სამსახურში, სასწავლებელში, უბრალოდ ცხოვრებაში, პური საყდანაც რომ გავიდეს, გმირობის ტოლფასი არის ეს, იმიტომ რომ მეზობლებისგან, ქუჩაში გავლელებისგან, ისეთ სიტყვიერ დარტყმას მიიღე და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ფიზიკურ დარტყმაზე უარესი არის სიტყვიერი დარტყმა. ერთხელ რომ დაგარტყავ, გაგიმეს ის და აღარ გაიხსენებ იმას, რომ შეკრკივა. მაგრამ როდესაც სიტყვით კლავენ, თან ეს არ ხდება 1000 ერთხელ. ეს ხდება ყოველ დღე, დღეში რამდენჯერ. იმიტომ რომ ყველას არ გააჩნია მისი შეგნება და იმისი გააზრების უნარი არ აქვს ყველას, რომ ყველა ადამიანი არის უფლება და აქ არ არის შეცდომის ადგილი. ღმერთმა შექმნა ის ასეთი და ღმერთის დამსახურება, რომ ის ასეთი არის. მე ამაყება, რომ ვიცნობდი კესოს და ნამდვილად მიამაყება იმ საქმიანობის გამო, რაც მან ჩაიდინა, ასე ვთქვათ, ამ ციცხლის განმავლობაში. ეს არ არის მარტივი. კესო იყო კალმახი. დაუპირისპირდა დინებას. დაუპირისპირდა ხალხს. 3 მილიონი ნახევარი არც ისე ბევრია, მაგრამ როდესაც ვპირისპირდები ამ 3 მილიონ ნახევარს, ეს არის უზარმაზარი ხალხი. როდესაც ეხა ვთქვი, რომ
მგელია. ამის მაგალითი კიდევ შემიძლია ვითხრათ 2013 წლის 17 მაისი. როდესაც ბრბო 40,000 ადამიანი დაუპირისპირდა 10-15 ადამიანს, რომელიც იყო შეკრებილი ახაც სიმბოლური თარგის აღსანიშნავად. სიმბოლური მაშინ იყო, მაგრამ ეხლა უკვე საკრალური გახდა ზუსტად მათი გამოსახვით. ნაცვლად იმისა, რელიგიურ ლიდერებს გამოეყენებინათ ეს იმისთვის, რომ ხალხი დაემშვიდობენ, დაემშვიდათ და სიყვარულისკენ მოეწოდებინათ, მათ უარესი 17 მაისი გამოაცხადეს ოჯახისა და სიწმინდის დაცვის დღე, რომლის წინააღმდეგ თვითონ გამოდიან. კესარიას ძალიან უნდა ოჯახი შეკვეთა. ჯვრის წერაც უნდა. მაგრამ ნუ გასაგებ მიზეზების გამო ქართული ეკლესია შესარჩევ შემოძლებელი იქნებოდა, მაგრამ მე ისიც ვიცი, რომ დაუკავშირდა ეპისკოპოსი ეკლესიას თბილისში და სთხოვა. ჩვენს ეკლესიაში ამასთან არანაირი პრობლემა არ იქნება. ადამიანს ვიტყვი, ჩვენ ვიღებთ ნებისმიერ ადამიანს, როგორც ღვთის მიერ მოცემულ საჩუქარს. ყველა ადამიანი არის ღვთის საჩუქარი. ყველა ადამიანის სიცოცხლე არის ძვირფასი. სამწუხაროა, რომ ამას ვერ იაზრებენ რელიგიური ლიდერები სხვადასხვა კონფესიების. არ მინდა კონკრეტ რომელიმე კონფესიაზე ვულაპარაკოთ, თქვენ ძალიან კარგად ხვდებით ვის მიმართ. ისევე აქ დამცმებული ჯვრებითა და ოქროთ ნაცვლად იმისა, რომ თავდაბლობისგან ხოლმე თავი დახრილი ძიმს, ნაცვლად იმისა, რომ ქრისტე ასწავლა, ასწავლიან ოქროთ მოყვარულას, ასწავლიან კაც მოძულეობას და დღეს ჩვენ ამ შედეგებს ვინკით ზუსტად მათი თაოსნობით გავრცელებული სიძულვილითა და ღვარძლით. ქრისტე არ არის ღვარძლი. სახარებას მეტაანალიზი რო გავაკეთოთ, 1000ჯერ აქვს ნახსენები სადღაც სიყვარული და მშვიდობა ქრისტეს და ალბათ 1000ჯერ აქვს ნახსენები ცოდვა და მონაპირობა. ყოველი სიბოროტის, ყოველი საშინელების წყარო არის სიყვარული. შენ თუ არ გიყვარს ადამიანი, როგორიც არის ის, მაშინ არ ხარ შენ ქრისტეს. და ამ ეს დღეს სახარებაში გავიგე კარგად. ვინც იკეთებს აკეთებს ქრისტეს სახელით, იმას უყვარს ქრისტე. და შენ თუ არ აკეთებ ამას, ესე შენ არ გიყვარს ქრისტე, თუ უნდა გიკიდე ეს ტონა ოქრო და ვერცხლი. ძალიან ხშირად მახსოვს, როდესაც გამოვდიოდი ხოლმე ტელევიზიაზე საქართველოში, ყოველთვის ამბობდნენ, რომ აი ოქრო პირიო თქვენს თქვენაირებს ლაპარაკობ და ამას იმას და ასე შემდეგ. რაც მათაც ყოფილით იმას იღებდნენ ამ ოქრო პირის გამონათქვამ. იმას ვიწყებ, რომ ოქრო პირმა თქვა, რომ ოქრო კი არ მინდა, ოქროს სულები მინდა. რა მნიშვნელობა აქვს ოქროს ბარძიმს, რომელიც განასახიერებს ქრისტეს და ქრისტე იტანჯება შიმში, სიცივით და შიმში. რა შეჭდება ოქრო, თუ ყავს ღადაკი? რა შეჭდება მოოქროვილი ჭერი ეკლესიაში, თუ ადამიანები ქუჩაში არიან და არ აქვთ ასასვლელი არსა? ამას არ იხსენებ, იმიტომ რომ ეს არა თქვათ. მერე როგორ გადაიკიდებენ ოქრო და იმას ბაჯახო ჭუებს? მეგობრებო, მე ძალიან მიჭირს კესოზე წარსულ დროში ლაპარაკი. იმიტომ რომ როდესაც გავიგე ეს საშინელი ამბავი, ეს საზარელი ამბავი, მე ამჯერად სიმეთქი რაღაცა ფეიქი არის. იმიტომ რომ წარმოუდგენელი იყო ჩემთვის ამხელა საზოგადოებრივი წეს არ შემეშინება ისე თქვა. იმიტომ იმდენი რაც კესონ გააკეთა ტრაგედიური ქართველებისთვის და ზოგადად ქართველების უფლებებისთვის არ ამგონია ბარეული აქტივისტ გაეკეთებინოს. მან საკუთარი სიცოცხლე დადო აქტივიზმის პინას. ჩვენ ხშირად მიდიოდით სახლში აქტივიზმის შემდეგ წარა შეგეთ გვეძებ. კესოს და მის წინამორბედ 4 ადამიანს, რომელიც მოკლეს, ასევე ტრანსგენდერები, ამის ფუფუნება არ ქონდათ. ერთი სახლში გამოწვეს ცოცხლად. ერთმა თავის დაწვა სცადა პარლამენტის წინ სახელმწიფოსგან ყურადღება რომ მიიღო. და ასე რომდენ უნდა გაგრძელოს ეს ყველაფერი? ანუ არ ვიცი, მე ამ სახელმწიფოს ეს შეხოვა, როცა ერიცა და ბერიც ერთნაირად არის გაგიშებული. ბერი
დაბრმავებული, ერი, გაგიშებული ადამიანთა მოწყობისგან. სახელმწიფო, რომელიც არაფერს არ აკეთებს და თითი-თითზე არ და თითი-თითზე არ დებს იმისთვის, რომ ადამიანების სიცოცხლე შეინარჩუნოს, ის არამოვა არის ეს სახელმწიფო. იმიტომ რომ სახელმწიფოს პირდაპირ მოვალეობა მისი მოქალაქეების დაცვა. ისე როგორც ეკლესიის პირდაპირ მოვალეობა არის თავისი მორწმუნეების და ფარის დაცვა. არ შეიძლება ერთ ხელში გეკავოს სახარება და მეორე ხელში ქადაგებდეს სიცოცხლეს. წარმოუდგენელი რამ არის. იმიტომ როგორც ვთქვი, ქრისტიანობა არ არის რიტუალები. ქრისტიანობა არის ფილოსოფია. ქრისტიანობა არის ფილოსოფია კაცთმოყვარეობისა. შენ თუ ადამიანები არ გიყვარს, მაგრამ მოდიხარ აქ და სწორს დაანთე, ფუჭი არის ფასი. რამ ხელა კანდელიც არ უნდა დაანთო, რამ ხელა რაოდენ მრავალი მეტანი არ უნდა შეასრულო, გაიხეთქო შუბლი ამ მოცვის დროს, შენ თუ არ გიყვარს, მოყვასი, კაპიკია შენ ფასი. როგორც ქრისტიანის და როგორც ადამიანის. თუმცა რა უნდა მოვთხოვ ამ სახელმწიფოს, რომელიც ყველაზე ძვირფასად გაგვაჩნდა ადამიანებს ტრაგედიის დროს თან, ასე ვთქვათ, ადამიანების გვერდ დგომა და გულთან ახლოს მიტანა. გულისხმობ იმას, რაც გააკეთეს მთავრობა ბოლო პერიოდში უკრაინის მაგალითზე, რომ მათი ჭირი გამოიტანა თავის სამართლებად, რომ აი, მე თუ გამორჩევ, ეს არის სამართლი. და ესეთი არაადამიანური პოლიტიკის გაგრძელება არის ზუსტად ის, რომ სახელმწიფოსთვის არ არსებობს ადამიანი როგორც ფასეული. რომ ხოფილიყო, სხვაგვარად დღეს ჩვენ აქ გამიქნებით. არის აზრები და ფიქრობს ზოგიერთი ადამიანი, რომ რა კავშირი აქვს კესოს სახელმწიფოსთან, რა კავშირი შეიძლება ეს სიკვდილი ჰომოფობიასთან. აი, პირდაპირ კავშირში არის, იმიტომ ის, რაც მოხდა, ის დანაშაული ჰომოფობიის წახალისებით. რომ არ ყოფილიყო ეს ადამიანი ჰეტერონორმატიული საზოგადოების მსხვერპლი, არ მოხდებოდა ასეთი კატასტროფა იმის გამო, რომ ფოტო და თუ რა იყო. მე ძალიან მაშინებს საქართველოში სიტუაცია, იმიტომ რომ ადამიანის სიცოცხლე იმდენად არის გაუფასურებული, რომ აი ესეთი ელემენტარული რაღაცის გამო შეიძლება მოკლან ადამიანი. ბოლო კურის ნიუსებს ვიყურებ საქართველოში, გული მტკივა, იმიტომ რომ არამარტო ესო, ბევრი ახალგაზრდა არის მოკლული გასულ ოტკვირაში. შელაპარაკების გამო, გარჩევის დროს და რაღაცა. ანუ ადამიანები ისე უყურებენ სიცოცხლეს, როგორც წიწილას ცალომთაა. ეს არ არის ქრისტიანული საზოგადოება. ეს არ არის ჰუმანური საზოგადოება, ეს არის რაღაცა, არ ვიცი, არ ვიცი, ვერ ვიტყვი ეს ეს, მაგრამ ეს ყველაფერია გარდა იმისა, რაც ჩამოთვლა. ბევრი არ მინდა რომ ბევრი ვილაპარაკო და დაგხავნოთ ჩემი მით, მაგრამ არ შემიძლია რომ არ ახსენო. რელიგიის როლი ამ ყველაფერში. მე ბოდიშს ვიხდი ეკლესიის სახელით, მე მინდა რომ ვიცი უცნობ ჯერს ჩემს ეკლესიას არ მიუძღვის ამაში არანაირი, მაგრამ მინდა რომ ბოდიში მომიხატო და იმედია რომ და ბოდიშს ქრისტეს სახელით იმდენი უბედურება და იმდენი საშინელება ტრიალებს, რომ ნაცვლად იმისა რომ მოიყვანო ქრისტესთან, ისინი აქცევენ ხალხს. და ხშირად, როდესაც ლაპარაკობენ ლგბთ მოქალაქეებს, პირველი რაც თავში მოსდით, ის რომ ჩვენ ვართ ურწმუნოები და ჩვენთვის ღმერთი არ არსებობს და ეს ტყუილია. იმიტომ რომ მე ძალიან ბევრ გეის ვიცნობ, ტრანსგენდერს და ასე შემდეგ, რომლები ძალიან ხართ მათ მორწმუნე ადამიანები. მათთვის ეკლესია არ იყოს პირველ ადგილზე, მაგრამ ქრისტე ყოველთვის პირველ ადგილზე არის და მე ვერ დავწრახავ მათ, იმიტომ რომ რთულია ისეთ გარემოში შეხვიდე და ილოცო და რიტუალები შეასრულო, სადაც ზძულხა, მხოლოდ იმიტომ რომ შეიძლება განსხვავებული თმის ფერი ქონდეს, ან საფულე გეკეთოს, ან შორტი გეცვლას. საფიქრალი ბევრი გვაქვს. მე ძალიან მინდა რომ კესოს სიკვდილმა მოიტანოს რაღაცა კეთილი. ცვლილება საზოგადოებაში. მივაქციოთ ყურადღება, რა ხდება. როგორც
უკვე იყო ლაპარაკი იმაზე, რომ უამრავი ადამიანი უპანაშვიდა და ის ადამიანი აქომი და არანაირი შეხება მასთან. და ეს არის პოზიტიური ცვლილება, ეს არის აზროვნება შეცვლილება. ეგეთი ჩვენი ძველი ტრადიცია არის ჭირში ადამიანს დაუდგენ გვერდში და არ დასცინო, არ გამოიყვანო ეს დასაცინო. მე არ აქვს მნიშვნელობა ვინ არის გარდაცვლილი, ვინ არის მოკლე. როგორც ადამიანებს გვაქვს ვალდებულება, რომ ამ ადამიანის ოჯახს დაუდგენ გვერდით. და ის რაც ეკლესია გააკეთა, არ აღუსულა ანაშვილი. ეკლესიის ადგილი ყოველთვის ფსკევი არის, იმიტომ რომ ცოდვის და გაუძლებელი სამოსაყვარო ყოველთვის უნდა იყოს მზად და ხელი ქონდეს გაწეული ამისთვის, მაგრამ ფსკერი არ უნდა ჩახლია. ფსკერს მიღმა ჯოჯოხეთი. და ასეთი ქცევით ადამიანებს იმას კერვოლებთ, ჩვენ ისინი ვიყვარს, ჩვენ მათ ვეულებით, რომ ძულს. და ეს არანაირად არ დაკავშირებული ქცევის მსხვერპლთან. როგორ გონიათ ეს ადამიანი ჯვარს ისიდა და რომ ხოლმე იოდის ოდენის სიძულვილი ვინმე სადა? რა თქმა უნდა, მაგრამ რამდენიმე დღის წინ ველაპარაკებოდი ჩასული გიორგის და კესო სამოს, რომ მიხსნა მთელი ეს პერიოდი, ახსენდება პატარა მოთხრობა, არის ლიგისტორიის თომი. როდესაც ერთ თოლიას შეეძღო, თოლია მათგან აბიჯი და წავიდა ჩიდა გუნდის წინააღმდეგ. სვანები ფრენას წაა. აკადიეს მათ გარიღეს. და ერთმა მეგობარმა მომცა კესოს ოსტრი ფრენასთან დაკავშირებით. თქვენ თუ ხვდები არა გაკვირდით მათსაც. აი ეს თოლია იყო და სამწუხარო რომ ასე უდროოდ გაგვითრინდა, კიდევ ბევრი რაღაცის გაკეთება შეეძლო და კიდევ ბევრი რაღაცის შეცვლა შეეძლო. და შემიძლია მადლობა აღვთქვა გულის დედამისს, რომელმაც გაზარდა ასეთი ადამიანი. რომ არა მისი მხარდაჭერა, რომ არა მისი სულიერი გვერდშეწყვეტა, ალბათ სხვანაირი ჩამოყალიბდება. ასეთი დიდი მნიშვნელობა აქვს ოჯახის მხრიდან ჩვენს მხარდაჭერას. გახსენება საუკუნო მიანიჭებას უფალ და ნათლითა სამარადისოითა გადანათლი ის განისვენოს.